მოგესალმებით ეთერშია დასუტევის საინფორმაციო გამოშვება დღის მთავარ სიახლეებს მარია მელიავა გაგაცნობთ. ქრისტიანული სამყარო დღეს ნათლისღებას აღნიშნავს. სახარების თანახმად ამ დღეს იოანე ნათლისმცემელმა მდინარე იორდანეში მონათლა იესო ქრისტე. ნათლისღების დღესასწაულზე და მის წინადღეს ყველა მართლმადიდებლურ ტაძარში სრულდება წყალკურთხევა დიდი აიაზმის წესით და ნაკურთხი წყალი მორწმუნეებს ურიგდებათ. ამ წყალს უფლის მიერ კურთხეული იორდანის მადლი ეძლევა და ჩვეულებრივი წყლისგან განსხვავებით არ იხრწნება. ის შეგიძლიათ მთელი წლის განმავლობაში შეინახოთ და განსაცდელისა და ავადმყოფობის დროს მიიღოთ. ნათლისღების დღესასწაულზე წყლის კურთხევის მსახურება სრულდება და ნაკურთხი წყალი მთელი წლის განმავლობაში ინახება. თბილისის საერთაშორისო აეროპორტი არის ქვეყნის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი სტრატეგიული ინფრასტრუქტურული ობიექტი, რომელსაც ეკონომიკისა და ტურიზმის განვითარებაში განსაკუთრებული წვლილი აქვს. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი კობახიძემ თბილისის საერთაშორისო აეროპორტის გაფართოების პროექტის პრეზენტაციაზე სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. მისივე თქმით 2025 წელს როგორც ტურისტული ვიზიტების, ისე მგზავრების რაოდენობის თვალსაზრისით რეკორდული მაჩვენებლები დაფიქსირდა. გასული წლის განმავლობაში განხორციელდა 5.5 მილიონი ტურისტული ვიზიტი, რაც ისტორიული მაქსიმუმია. ქვეყნის სამივე საერთაშორისო აეროპორტ შარშან 8.5 მილიონი მგზავრი სტუმრობდა. ესეც რეკორდული მაჩვენებელია, განაცხადა პრემიერმა. საქართველოს ეკონომიკის და კონკრეტულად ტურიზმისა და ავიაციის სექტორის სწრაფმა განვითარებამ მოგცვა შესაძლებლობა ქვეყანაში შემოვიდეს ახალი ავიაკომპანიები და გვემატოს ახალი ავიარეისები. მნიშვნელოვნად გაიზარდოს საქართველოს დაკავშირებადობა მსოფლიოს წამყვან ავიაჰაბებთან და კიდევ უფრო განმტკიცდეს ჩვენი ქვეყნის როლი როგორც რეგიონულ, ისე გლობალურ საავიაციო სივრცეში. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი კობახიძემ თბილისის საერთაშორისო აეროპორტის გაფართოების პროექტის პრეზენტაციაზე სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. მთავრობის მეთაურის თქმით, სახელმწიფო მოქმედებს როგორც სტაბილურობისა და სამართლიანი წესების გარანტი. მინდა მადლობა გადავუხადო ყველას, ვინც ამ უმნიშვნელოვანესი ხელშეკრულების მომზადებაში მიიღო მონაწილეობა, როგორც ჩვენს საერთაშორისო პარტნიორებს, ისე სახელმწიფო უწყებებს და თითოეულ პროფესიონალს, რომლებიც ყოველდღიურად მუშაობენ საქართველოს ავიაციის განვითარებისთვის, აცხადებს კობახიძე. ირაკლი კობახიძე ნებისმიერ ცივილიზებულ ქვეყანაში გამოიკითხებოდა, რადგან გვახსოვს მისი ნათქვამი, რომ მათ დიდ სიურპრიზს დაახვედრებდა. ამის შესახებ მოძრაობა რუსთაველის გამზირის ერთ-ერთ ლიდერ პაატა ბურჭულაძის შვილმა ლექსო ბურჭულაძემ განაცხადა. მისი თქმით 4 ოქტომბერს თბილისში განვითარებულ მოვლენებზე მხოლოდ ხელისუფლება საკუთარი ნარატივით საუბრობს და არ აწყობს, რომ ორგანიზატორებმა ისაუბრონ, ამიტომ არ აქვთ კომუნიკაციის შესაძლებლობა. რაც შეეხება ირაკლი კობახიძის გამოკითხვას, ნებისმიერ ცივილიზებულ ქვეყანაში ის გამოიკითხებოდა, რადგან გვახსოვს, რომ გამოვიდა და თქვა, რომ მათ დიდ სიურპრიზს დაახვედრებდა. ეს როგორ არ არის გამოსაკვირველი, როდესაც ეს რეალურად ვნახეთ, განაცხადა ლექსო ბურჭულაძე. გახარია საქართველოსთვის ერთ-ერთი ლიდერი დეპუტატი გიგა ფარულავა პარტიის თავმჯდომარეზე გიორგი გახარიაზე 1 წლის წინ განხორციელებულ თავდასხმას იხსენებს და აღნიშნავს, რომ რაც არ უნდა ეცადოს ოცნების პროკურატურა და სასამართლო ივანიშვილის როლის დამალვას, საჯარო სივრციდან და რეალობიდან ვერ გაქრება ივანიშვილის მიერ დავალების საჯაროდ გაცემის ფაქტი. ამის შესახებ სოციალურ ქსელში წერს, რაც არ უნდა ეცადოს ოცნების პროკურატურა და სასამართლო ივანიშვილის როლის დამალვას, საჯარო სივრციდან და რეალობიდან ვერ გაქრება ივანიშვილის მიერ დავალების საჯაროდ გაცემის ფაქტი. ისევე როგორც 20 ივნისის საქმიდან ვერ გაქრება ფაქტი, რომ გიორგი გახარიას რეზინის ტყვიების გამოყენების ბრძანება არ გაუცია და ამ ბრძანების გამცემი ადრე თუ გვიან აუცილებლად დადგინდება. და ისევე როგორც ჩორჩანა საქმიდან ვერ გაქრება ფაქტი, რომ საგუშაგოს ჩადგმით გიორგი გახარია მშვიდობიანად დაიცვა ქართული მიწა, წერს ფარულავა სოციალურ ქსელში. ამერიკის შეერთებული შტატების საიმიგრაციო ვიზების გაცემას საქართველოს მოქალაქეებისთვისაც შეაჩერებს. საერთაშორისო მედიაში გავრცელდა იმ ქვეყნების სრული სია, რომელთა მოქალაქეებისთვისაც აშშ საიმიგრაციო ვიზების გაცემას შეაჩერებს. საქართველოს გარდა სიაშია რუსეთი, სომხეთი და აზერბაიჯანი. ინფორმაციისთვის, პაუზა 21 იანვრიდან შევა ძალაში და განუსაზღვრელი ვადით გაგრძელდება იქამდე, ვიდრე სახელმწიფო დეპარტამენტი სავიზო პროცედურების ხელახლა შეფასებას არ დაასრულებს. საერთაშორისო საზოგადოებას ირანელი ხალხის დაცვის ვალდებულება აქვს, ასევე მსურს ირანში ეთნიკურად ქართველი თემისადმი გამოუხატო ჩემი ღრმა სამძიმარი მათთვის, ვინც ისპაჰანში მოკლეს. ამის შესახებ საქართველოს მეხუთე პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი სოციალურ ქსელში წერს, ირანის რეჟიმის მიერ უდანაშაულო მსხვერპლების სასტიკი რეპრესირება ირანელი ერისა და ცივილიზაციის წინააღმდეგ დანაშაულია და პასუხისმგებლობა უნდა მოხდეს. ირანელ ხალხთან ერთად ვლოცულობ ამ არაადამიანური დანაკარგებისთვის. საერთაშორისო საზოგადოებას მათი დაცვის ვალდებულება აქვს, ასევე მსურს ირანში ეთნიკურად ქართველი თემისადმი გამოუხატო ჩემი ღრმა სამძიმარი მათთვის, ვინც ისპაჰანში მოკლეს, როდესაც ისინი თავისუფლებასა და დემოკრატიას იცავდნენ, წერს ზურაბიშვილი.
ისტორიაში პირველად ფიგურული ციგურაობის ევროპის ჩემპიონატზე სპორტულ წყვილებში საქართველომ ოქროს медаლი მოიპოვა. ფიგურული ციგურაობის ევროპის ჩემპიონატი დიდ ბრიტანეთში მიმდინარეობს. საქართველოს სპორტის სამინისტროს ინფორმაციით სპორტულ ცეკვებში საქართველოს სახელით მოასპარეზე წყვილი ლუკა ბერულავა და ანასტასია მეტელკინა ევროპის ჩემპიონები გახდნენ. წყვილმა მოკლე პროგრამაში 75.96 ქულა დააგროვა და მცირე ოქროს медаლი მოიპოვა. თავისუფალ პროგრამაში კი 139.80 ქულა დაიმსახურა და პირველი ადგილი დაიკავა. ორი პროგრამის ჯამში კი 215.76 ქულით ევროპის ჩემპიონობა იზეიმა. 2026 წლის შობა ახალი წლის დღესასწაულისადმი მიძღვნილი ღონისძიებები, რომელიც 34 დღის განმავლობაში მიმდინარეობდა, დასრულდა. როგორც თბილისის მერმა კახა კალაძემ დედაქალაქის მთავრობის ხდომაზე განაცხადა, საახალწლო ღონისძიებები წელს საკმაოდ მასშტაბური და მრავალფეროვანი იყო. დედაქალაქის მერმა ასევე ისაუბრა ქვეყანაში მშვიდობის მნიშვნელობაზე და აღნიშნა, რომ ის პოლიტიკა, რომელსაც მმართველი გუნდი ახორციელებს, უპირველესად სწორედ მშვიდობის შენარჩუნებისკენაა მიმართული. ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრის ანდრეი სიბიგას განცხადებით, პრემიერ-მინისტრ იულია სვირიდენკოს დავალებით უკრაინა ენერგეტიკული რამშტაინის შეხვედრას იწვევს. მისი განმარტებით შეხვედრაზე კიევი მოკავშირეებისგან ენერგეტიკის სექტორის მხარდასაჭერად დამატებითი შენატანებისა და კონკრეტული ვალდებულებების მიღებას ელის. ასევე მისი თქმით, უკრაინა უახლოეს მომავალში პარტნიორებისგან ენერგეტიკულ სექტორში დახმარებას ახალ ორმხრივ პაკეტს ელის. ამ მიმართულებით ხვალ სიახლეები იქნება, დასძინა სიბიგამ. ცნობისთვის, უკრაინის პრემიერ-მინისტრმა იულია სვირიდენკომ განაცხადა, რომ ყველა რეგიონულმა სამხედრო ადმინისტრაციამ და კიევის საქალაქო სამხედრო ადმინისტრაციამ მიიღეს ბრძანება 24 საათის განმავლობაში ელექტროენერგიის მოხმარება შეამცირონ. აგეგმილი წვრთნების ფარგლებში ევროპული სამხედრო კონტინგენტი გრენლანდიაში ჩავიდა. ამის შესახებ ინფორმაციას საერთაშორისო მედია ავრცელებს. კერძოდ, BBC-ს ცნობით გრენლანდიის დედაქალაქ ნუუკში მცირე ფრანგული კონტინგენტი ჩავიდა. აგეგმილ სადაზვერვო მისიაში მონაწილეობას ასევე აპირებენ გერმანია, შვედეთი, ნორვეგია, ფინეთი, ნიდერლანდები და დიდი ბრიტანეთი. საფრანგეთის პრეზიდენტ ემანუელ მაკრონის თქმით, თავდაპირველი კონტინგენტი მალე გაძლიერებული იქნება სახმელეთო, საჰაერო და საზღვაო შესაძლებლობებით. ირანში 800 ადამიანი დაინდეს სიკვდილით დასჯისგან. ტრამპი ყურადღებით აკვირდება ვითარებას, მაგრამ ყველა ვარიანტი მაგიდაზე რჩება. ამის შესახებ თეთრი სახლის პრესმდივანმა კაროლინ ლევიტმა ბრიფინგზე განაცხადა. სიმართლე ის არის, რომ მხოლოდ პრეზიდენტმა ტრამპმა იცის, რას იზამს და მრჩეველების ძალიან პატარა გუნდმა იცის მისი აზრები ამაზე. როგორც ახლა გითხარით, ის აგრძელებს ირანში მიწაზე არსებულ ვითარებაზე ყურადღებით დაკვირვებას. როგორც ვნახეთ, მან გაიგო, რომ მკვლელობები და სიკვდილით დასჯები შეწყდება და დავინახეთ, რომ ამის შედეგად 800 ადამიანის სიცოცხლე იქნა გადარჩენილი. პრეზიდენტი აგრძელებს ყურადღებით დაკვირვებას, მაგრამ ყველა ვარიანტი მაგიდაზე რჩება, განაცხადა ლევიტმა. ამერიკის შეერთებული შტატები ირანში პროტესტების ჩახშობისთვის პასუხისმგებელ პირებს ასანქცირებს. ამის შესახებ განცხადებას ამერიკის სახაზინო დეპარტამენტი ავრცელებს. აშშ მტკიცედ უდგას გვერდში ირანელ ხალხს თავისუფლებისა და სამართლიანობის მოთხოვნაში. პრეზიდენტ ტრამპის ხელმძღვანელობით სახაზინო დეპარტამენტი ირანის საკონძო ლიდერებს ასანქცირებს, რომლებიც ჩართული იყვნენ ირანელი ხალხის სასტიკ დარბევაში. სახაზინო დეპარტამენტი ყველა ინსტრუმენტს გამოიყენებს, რათა მიზანში ამოიღოს ისინი, ვინც ადამიანის უფლებების ტირანული რეპრესიის უკან დგას, განაცხადა ამერიკის შეერთებული შტატების სახაზინო მდივანმა სკოტ ბესენტმა. ნიშნება, რომ დასანქცირებულთა შორის არის ალი ლარიჯანი, ირანის ეროვნული უსაფრთხოების უზენაესი საბჭოს თავმჯდომარე. სახაზინო დეპარტამენტის თქმით, ის ერთ-ერთი პირველი ირანელი ლიდერი იყო, ვინც მშვიდობიანი დემონსტრაციების წინააღმდეგ ძალადობის გამოყენების მოწოდებით გამოვიდა. ასეთი იყო მიმდინარე სიახლეები, მომავალ შეხვედრამდე.